Magazin stă în pielul de ucigători. Te iei ca să spui de biarien. Da, hoțile vida. Guian Ramit, mașem de grad, scopul meu sam hedrom dait cu strola, adgilo brevet, și înga sahta sam ministrom, mista recomandația romi sini argamo soli, cu nensahle bidanda, dar ce nili, cu nensah și adganga da adgile bari cu usapt hob, opili jaris kaci, no dar at tuașuli, esroda cu elas, mim de bare teritoria ze, vinski gada adgil de boda, dar ogurt, ertet ia damiani guebneba, man zahlitski mokla, isroda umi samar tot, adgilo brevet, informațiit, da, asebe dați hrilulia, atam de mancana, e saris informația, romo sa sa adgilo vreo biguat udian, isinia sebe gugo bian rom, arițian mizezi, nu dar atuașulma, ratom gaxna, cethle, mezoble bismi samarti, terta dert mizeza, isinia sa hele ben rom, am adamians conda psihic uri jam teobis, probleme bis hua mizeze, ze ubrao da adgilo vreo biguat sa uproben. Deci, avem de mevleta Urcavi că ora câteva, talian s-a disurat ita în ha. Anum, sami mi-ți-a depolit,
tabla, dacă te puli, da, isroda, is, gaci. Mire și mă uita, isroda, și gândea, tot așa, ni gacer, da, srola. Și am de gise, gave, dit care, tu mi-a ce mi-a vrut, s-a strapat, mă uita, halfici, ușe, crembile, pita, isroda, da, isroda, și gândea, srola, da, o pala, ta, uscă. Mi s-a martot, isroda. Ki, sa, un mi s-a martot, ra, da, mi-a neps, erciota, pala, serciota, absolut. Am izdemi, ce srodo, mă calcă. Ki, vi s-a trădat, da, tot hals, vin stadio, da, imat, gilas, pala, se sroda, gzis, care s-a ci sroda, ketat, ci sroda, nu s-a dat, da, mi-a scădat, da, pala, ni sroda, absolut. Petra Zmiro, mă uita, s-a arătat, mă perio, ce ai, pe că uimit, Bolo casrola, casrola s-a cavigit, a fost și dam hridani, roi scarem hridani, avali roda, și dam hridani, bolo casrola, da, și unde bucoie, vezi pe ce razmat cu arut, avi iPad ca o bucoie. Ai iPad ca o tu, ce te sa sroli iar arit mi rene, ce rene. Sara, au tot anu arvici, se ia de nou iPad ca o da, albata iar arit mi rene, zaralita, închide iPad ca tu. Პირველი გასროლის ხმა ადგილობრივებმა ღამის პირველი საათისთვის გაიგეს და ამის შემდეგ როგორც ისინი გუყვებიან რამდენიმე წუთის განმავლობაში არ ჩერდებოდა და ისმოდა ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღის ხმა ისინი გუყვებიან რომ თავდამსხმელი ესროდა ყველას ვინც კი ქუჩაში გადაადგილდებოდა იყო საკმაოდ აგრესიული თუმცა ასევე ამბობენ რომ არანაირი მოთხოვნები მას არ ქონია უბრალოდ ის ცდილობდა ყველას მოკლას ვინც კი ქუჩაში გადაადგილდებოდა ცნობილია ისიც რომ მას შემდეგ რაც სპეცრაზმა დააპირა ნოდა რათვაშვილის სახლში შესვლა ამის შემდეგ მან სიცოცხლე სუიციდით დაამთავრა რაც შეეხება აქ კვლავ სიტუაციას უშუალოდ შემთხვევის ადგილზე კვლავ მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები და შემთხვევის ადგილი პოლიციას კვლავ გადაკეტილი აქვს შეგახსენებთ იმას რომ თავდამსხმელმა ყოფილმა სამხედრომ რომელიც 2006 წლიდან 2000 31 წლის ჩათვლით თავდაცვის ძალებში ირიცხებოდა გუშინ 5 ადამიანი მოკლა ხოლო 5 დაჭრა. მადლობა დინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში საგარეჯოდან. შეერღებული თავდასხმის შედეგად მოკლთა ცხედრები ექსპერტიზის ბიუროშია გადასვენებული მათ შორის ექსპერტიზაზე გადაასვენეს თავად ყოფილი სამხედროც რომელმაც მეზობლებს და პოლიციას ცეცხლი გაუხსნა რაც შეეხება დაჭრილთა მდგომარეობას 5-დან 1-ის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა მას ოპერაცია უტარდება დანარჩენი 4 დაჭრილი სტაბილურადაა მათგან 1 თბილისის კლინიკაში გადაიყვანეს პარალელურად მიმდინარეობს თვითმხილველთა გამოკითხვები საგარეჯოს პოლიციაში გამოკითხვაზე გამოძიების ბა კითხავს თავდამსხმელის ოქროს მოწმესაც თავდამსხმელის შვილს ნიკოლოს ათუაშვილს მეუღლეს და კიდევ ერთ მცირეწლოვან შვილს გუგა მაისურაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში გისმენთ გუგა საგარეჯოს პოლიციის განყოფილებაში გამოკითხების სერია ამ დრომდე გრძელდება. აქ იკითხებიან ყველა ის ადამიანები, რომლებიც ამ მძიმე ფაქტს შეესწრნენ, საუბარია მეზობლებზე და ასევე აქ იკითხება ნოდა რათუაშვილის ოჯახი. ჩვენი ინფორმაციით იკითხება მისი შვილი ნიკოლოზ რათუაშვილი, მეუღლე და კიდევ ერთი შვილი. ესენი არიან ოქროს მოწმეები, რომლებმაც ყველაზე კარგად იციან, როგორ განვითარდა სისხლიანი მოვლენები საგარეჯოში. რამდენიმე პირის გამოკითხვა უკვე დასრულდა, თუმცა მათ მედიასთან ცელი კომენტარი არ გააკეთეს, როგორც შანშინაგან საქმეთა სამინისტროს დირექტივა ასეთია, რომ არის საუბრო მედიას წარმომადგენელთა თუ რა ნახეს საკუთარი თვალით უმძიმესი მოვლენები საგარეჯოში გუშინ გვიან ღამით განვითარდა სხვადასხვა ინფორმაციის მიხედვით დაახლოებით 1 საათის განმავლობაში საცხოვრებელი სახლიდან ყოფილი სამხედრო ნოდა რათუაშვილი საკუთარი მეზობლების მიმართ ისროდა რასაც მოყვა ბუნებრივია მსხვერპლი 5 დაღუპული და თავად თავდასხმელა ბოლოს თავი მოიკლა ხოლო დაშავებულია კიდევ 5 პირი დაჭრილების შემდეგნაირად გადანაწილდნენ 4 არის ჯეო ჰოსპიტალში აქვე მკურნალობა ისინი მათ უკვე ჩაუტარდა და შესაბამისი ოპერაცია, ხოლო ერთი დაჭრილის გამოყვანა, ერთი დაჭრილი თბილისში გადაიყვანა კატასტროფის ცენტრმა, რომელსაც ამ წუთებში უტარდება ოპერაცია, მისი მდგომარეობა გავრცელებული ცნობით კრიტიკულია. დილის დაახლოებით 4 საათზე ახალგაზრდა ქალბატონი არის გამოყვანილი საგარეჯოს რაიონის საავადმყოფოდან კატასტროფის მედიცინის მიერ. დიაგნოზი არის მარცხენა თვალის უცხო სხეული და ნაფლეთი ჭრილობა, ეს მზადდება ახლა. Operațiile, știți, tamale, da, e treba operația.
მის მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი და მის სიცოცხლის საფრთხე არ ემკვიდრება. 4 პაციენტს ჩაუტარდა გადაუდებელი სასწრაფო ოპერაცია, 3 პაციენტის მდგომარეობა სტაბილური არის, რჩება 1 პაციენტის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმე, რომელიც განაგრძობს მკურნალობას რეანიმაციის დაავადებაში. კრიტიკულად მძიმე პაციენტს დაზიანებები აქვს, ცეცხლასრული ჭრილობები აქვს მუცლის ხრუში და ქვედა კიდურის მიდამოში, რომელსაც ჩაუტარდა შესაბამისი ოპერაციული მკურნალობა. დანარჩენი 3 ადამიანის ცეცხლასრული ნაკვეთი ჭრილობები აქვს ქვედა კიდურის მიდამოში, ამ ეტაპისთვის მდგომარეობა სტაბილური არის. საგარეჯოს პოლიციის განყოფილებაში თავდასხმელი ყოფილი სამხედრო სოდათუაშვილის ოჯახის წევრები აქ უშინ გვიან ღამით დაახლოებით 3 საათზე გამოიყვანეს. სწორედ ამის შემდგომ მიმდინარეობს მათი გამოკითხვა. დაახლოებით 9 საათია გრძელდება გამოკითხვა. ისინი არიან ამ საქმის ოქროს მოწმეები, რადგან ყველაფერი მათ თვალწინ განვითარდა. ბუნებრივია, მათ უნდა ისაუბრონ შესაძლო მიზეზებზე, თუ რამ გამოიწვია ეს მძიმესი თავდასხმა საკუთარ მეზობლებზე, რომელსაც 5 კაცი სიცოცხლე მსხვერპლა, 5 კი ამდრომდე მძიმე მდგომარეობაში ჰოსპიტალში რჩება. ჩვენი ინფორმაციით უკვე გამოიკითხა მეზობლები პარალელურად რეჟიმში მიმდინარეობს სხვა თვითმხილველების გამოკითხვა და ჩვენ ბუნებრივია უფრო მეტ დეტალს შევიტყოთ მას შემდეგ, რაც აღნიშნული გამოკითხვების სერია დასრულდება. ჩვენ მოვლენების განვითარების მიხედვით შემოგიერთებით პირდაპირ ეთერში. მადლობა გუგა მაისურაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ვინ იყო შეიარაღებული თავდამსხმელი? შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ის 49 წლის ნოდარ ათუაშვილი, მსახურობდა თავდაცვის შეიარაღებულ ძალებში 2006-2021 წლებში, ნაყოფია ავღანეთის სამშვიდობო მისიებში. ბოლო 5 წლის განმავლობაში სწორედ იმ კორპუსში ცხოვრობდა, საიდანაც ისროდა. ნოდარ ათუაშვილი სოფელ მანავიდან იყო. ირაკლი ბახტაძე ჩავიდა თავდამსხმელის ოჯახში, ის ესაუბრა ოჯახის წევრებს. ირაკლი, შენ პირდაპირ ეთერშია, ხარ, რას ყვებიან ისინი შენთან? კეთი, ნოდარ ათუაშვილის ოჯახის წარმომადგენლებს მედიასთან უჭირთ საუბარი. იქიდან გამომდინარე, რომ გუშინ გვიან ღამით საგარეჯო ცენტრში მომხდარი შესახებ მათ მედიისგან გაიგეს ინფორმაცია. ისინი ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე წელია მათ არ აქვთ კომუნიკაცია ათუაშვილთან და შესაბამისად მათ არ იციან, თუ რა გახდა ამ ფაქტის მიზეზი. როგორც ოჯახის ახლობლები ჩვენთან საუბარში ამბობენ, პირი საკმაოდ ჩაკეტილი იყო, თითქმის ბოლო 5 წელია, რაც მათ კომუნიკაცია საერთოდ არ აქვს არც ოჯახთან და არც ნათესთან. ავებთან, როგორც აღვნიშნეთ, ჩვენ ჩავწერეთ ნოდარ ათუაშვილის რძალი, რომელიც ჩვენ გვიდასტურებს იმ ფაქტს, რომ ბოლო რამდენიმე წელია მათ არანაირი კომუნიკაცია არ აქვთ ერთმანეთთან. ისიც აღსანიშნავია, რომ ათუაშვილები ამბობენ, რომ სამხედრო მოსამსახურე იყო ის წარსულში, მას ჰქონდა ფსიქიკური პრობლემები, თუმცა რა სახის ფსიქიკურ პრობლემებზეა საუბარი, ჯერჯერობით საუბარი ამაზე უჭირთ. იმ წუთში გავიგე ტელევიზორით. რა გაიგეთ? რა გავიგეთ, ამოდენა ხალხი რო ჩახოცა. ციწელი წაიც არის მეტი, რო ჩვენ საერთოდ ახლო ურთიერთობაც არ გვქონია, გამარჯობასაც არ ვეუბნეოდით ერთმანეთს. რატო ქალბატონო? რა ვიცი, ესეთი ტიპი იყო. ურთიერთობა საერთოდ არ გვქონია. არავისთან კონტაქტი არ ქონდა. არა, ჩაკეტულ ცხოვრებას ეწეოდა რა ვიცი. პრობლემები ქონდა ზოგადად აქ ხოდესაც. მე როგორც ვიცი, ბავშვობიდანვე ჩაკეტილი მდგომარეობა ექონდა მაგ ბავშვსა და ისე იზდებოდა და მე სულ სამხედროში იყო და საერთოდ გეუბნევით, აი ურთიერთობა არ გქონია. შეიარაღებული თავდამსხმელის ნოდარ ათუაშვილის ოჯახის წევრები, როგორც მოისმინეთ, ამბობენ, რომ მას ჰქონდა ფსიქიკური პრობლემები, თუმცა ისინი ამბობენ იმასაც, რომ ბოლო რამდენიმე წელია მასთან არანაირი სახის კომუნიკაცია არ აქვთ. ეს თავად ახალგაზრდა მამაკაცის გადაწყვეტილებით და მათთვის უცნობია, თუ რა გახდა გუშინ შეიარაღებული თავდასხმის მიზეზი. ამის შესახებ თავდამსხმელის ოჯახმა სწორედ მედიის მეშვეობით გაიგო. მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ბახტაძე იყო. საზარელი შემთხვევა საგარეჯოში დაახლოებით ღამის 2 საათზე მოხდა. ყოფილმა სამხედრომ საკუთარი სახლის საცხოვრებელი კორპუსიდან მოქალაქეებს ავტომატით ცეცხლი გაუხსნა. ნოდარ ათუაშვილი უმისამართოდ ისროდა, დაიღუპა 5 ადამიანი, მათ შორის 1 პოლიციელი. ბოლოს კი თავდამსხმელმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ის სპეცრაზმს ბინაში უკვე გარდაცვლილი დახვდა. დახოცილები მე იქამდენაც ვერ მივლებ დახოცილები. იგივე ჩემი დაზდილი შვილები არიან, ეგ ჩემი გაზდილები არიან სულ ყველანი. სასწრაფო მოვიდა და სასწრაფოს დააშინა ზევიდან. უმისამართოდ ისროდა. უმისამართოდ, ხან იქიდან ხან აქედან. აქ პრიზა ნასროლი აქ არ გამოსულა. წოხელი იყო სროლები მაგარი. ავდექით, მე მეგონა რაღაც სხვა ამბავი. თორმე
Hanaki istoris, hanigi, apera strebda, vergavi, hotim cu daria, daceri lebiarian, magazia daica, ta sa tali cu guebi, sa sa hurdan gamui de nisinit, ta ucriet. Ce mișuli e hadabla, mi-a govorit tani, tati, coda am uvid, da sahș. Ta im și după da imat esrola, travit, magazdan, corpusist, stavi sahldan esrola, biceps. Ori bici da in ruparu, da vin, da ina, ha ce mașul mare, da vardini, se vucan da brun, da dabla. Tabla ceasului, mi s-a marebrat romivi, da bici o vina harohoț, auto este vutari, o deda oda, meț tamahara. Odvisați da ina, ha da esru, da coelas. Meț rogau suli, ha meț m-am clauda. Medzina da, iar avestrola, gama uita. Isma da se. Da baușat șel, ha de greve, o tahșin. Zoșiți isma da, da gare tăți, ha gare. Cuțuti an intervale bihoda. Ძალიან ცუდია მოხდა. Აფეთ კებისას როლს რავი ყველა ბალკონზე გადავიხე. Ვერ მივდიოდი ღოღვით მივედი მე რო მკუცები დავინოხე ეს ბიჭი. ყველა ადრიგა. სახლის ორივე მხრიდან ის როლს. ორი ხან ერთ ბალკონზე გამოდიოდა გამოვიქცეოდი იქით ბავშვებით დაწოლილი მოუხოხავდი. ეს მოდა ბათუშვილის საკუთრებაში ახო. ე მან ცხოვრობდა ეს კოფიცი. ფსიქოლოგიური პრობლემა ხდა ადამიანს. ძალიან ისა ქონდა ჩვენ. მე წლის უღალღალეთში და სუჩარში მაინცამაინც არ ქონდა შეხება მაგადამიანს. ძალიან მძიმე შემთხვევა პირველში მიდა, მითხრა და მიდა რომ მიუსამძიმრო ოჯახებს ხუთი ადამიანი გარდაცვლილია, ხუთი ადამიანი და ეს არის ჩვენ თანაც რომელი სამწუხაროდ ვერ ვცით ვერ ამ გამოხდა მოქალაქემ რომელმაც ავტომატური ცეცხლსრული არაღიდან დაიწყო სროლა სახლიდან პირველად ინფორმაცია და ნუ ეს დაუსტებით ვერ გეწოს მაგრამ როგორც გვითხეს რომ 21 ეს დატოვა სამხედრო სამსახური და ამოვიდა სამსახურიდან მანამდე მუშაობდა ავღანეთში სამყოფია, ეს კარიბში აღეს უკვე პოლიციამ, პრესტანშულებს რაზმა, გასროლის ხმა იყო რომ შევიდნენ, საწოლზე გადაწოლილი და ავტომატური გესწესხასრული არაღი გვერდზეედო, რაც დააფიქსირეს ჩვენ თანამშრომელმა, ნუ თავიდან სისხლი მოსდიოდა. საქალაქო სასამართლოში მესამე პრეზიდენტის სასჯელის გადავადების ან სასჯელისგან გათავისუფლების საკითხზე პროცესი უკვე დაიწყო. დღეს ცენტრ ემპათიას ხუთი ექსპერტი უნდა გამოეკითხოს. მედიკოსები სააკაშვილის მძიმე დიაგნოზებზე მოსამართლე არებაძეს ამომწორავ ინფორმაციას მიაწვდიან. ადვოკატის თქმით, დღესვე დაგეგმილია კლინიკა ვივამედის ერთ-ერთი ექთნის გამოკითხვა, რომელიც მიხეილ სააკაშვილის მომვლელი ექთანია. თავად მესამე პრეზიდენტი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო პროცესს ვერც დღეს ვერ ესწრება. Distanțiurat. Mier gatsem obdejturi sahit gatsem o sa expertul tasman și axerile aris merve tavși, kebzot mei otche puncti, gaut tu nu gatsma ta. Este ja, e titul tine amăcit. Პირდაპირ ეთერში ქეთა რა ხდება პროცესზე, ვინ აძლევს ჩვენებას ამ დროისთვის სასამართლოს? Ia că te ucor mult uzemetia, o tartoidzi a zilor șoane basa samartos, neurologii detalurat sau propsim dava de pe bzer, romlis diagnostire va man muahtina. Am periodis ganma lobași, centra empatias expert, ma concretul ati sau bra, avela im dava de pe bzer, romlis mismera, ris da smul, romlis ce sa va meba, ce am dat us ministris brzane bulebas, romlis mihed uitat, am dava de pe bit, dava de bu, Mihail Saakashvilis, unde gada uade. Sașcheli, radgan, ყველა peri შესაბამება შესაბამის ბრძანებულებას დეტალურად აუხსნა მან მოსამართლეს და ასევე მხარებს ძალიან მძიმე დაავადებების შესახებ, მათ შორის დემენციაზეც ისაუბრა და თქვა, რომ მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ბოლო ორი თვის განმავლობაში განსაკუთრებით არის გაუარესებული, ისაუბრა კახექსიასთან დაკავშირებითაც და თქვა, რომ აუცილებელია მესამე პრეზიდენტმა მიიღოს შესაბამისი მკურნალობა, რადგან სხვა შემთხვევაში შესაძლოა დადგეს ფატალური შედეგი. Საპატიმრებლები მჟავდებულ მიხეილ სააკაშვილი ნევროლოგია ჯანმრთელი იყო. მეორე, მიხეილ სააკაშვილის ამჟამინდელი ნევროლოგიური სტატუსი და ზოგადად ჯანმრთელობის მდგომარეობა უნდა შეფასდეს როგორც მძიმე. მესამე, ნერვული სისტემის დაზიანებების სიმძიმის განსაზღვრული კრიტერიუმები სრულ შესაბამისობაშია კრიტერიუმებთან, რომლებიც ჩამოთვლილია საქართველოს შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანება. Საათაურით იმ მძიმე განუკურნებელ დაავადებათა ჩამონათვალი, რომლებიც მჟავდებული სასჯელისაგან გათავისუფლების წარდგენის საფუძველია. საქმე გვაქვს დისმეტაბოლური, ტრამბული, დეგენერაციული და შესაძლოა ტოქსიკური ეტიოლოგიის პროგრესიულად მძიმე პათოლოგიურ პროცესებთან.
polineuropatiis, encefalopatiis, mielopatiis, autonomii nervii sistemis, disfuncțiis, sahit. Agnișcun scanertis, organismis, sva sistemobis, asele zime de avadelebi, esari permanentului gastrointestinalului sistemis așimlobani, progresire bădit zona și creba, kuntra atropia, zvalsaxoloani sistemis dazieneba, dauzustă de tichmis, mudmeni, scheulis, mematebuli temperatura, Sire menjis ghruși, pacientis psihofizicuri astenizația, dauzustăvibări, neurochimisiuri așimlubăda, uzimesi psihicuri diagnozii, dauzustăvibări, demenția. Asetikul evis, ganhoțelibă, pehana și arsebuli simțuarobis, datorisine de șeuzile nelia, razvoiesc ercuvulani categoriului azelile motcuna gașnet, pacientis mastoși, ceatu, adilobruda, uscul de expendeți. Colegii s-au mutat de data de vizită cu un grup de clinicuri studiate strâpi damcinele catolici nebit, care au devenit sasțoșcutăuți de Mihail Sartașulis. Natalia Supleva, sârjeli șandvoi moștidan, demas mieses adecvaturi cu un grup de cazelevi recomandabil dat să bulevășii sasțoare. Ჩემს თავის მძიმემ დგომარეობის გამო მიხელ სააკაშვილი რა თქმა უნდა ვერც ფიზიკურად ახერხებს დღეს სასამართლო პროცესზე დასწრებას და ის ვერც დისტანციურად ერთვება კლინიკა ვივამედის პალატიდან იმის მიუხედავად რომ ადვოკატებმა დღესაც მოითხოვეს რომ მიხელ სააკაშვილი რაიმე ფორმით მოახერხონ და ჩართონ სასამართლო პროცესზე რათა მას მიიღოს მონაწილეობა საკუთარ პროცესში ეს ჯერჯერობით ვერ ხერხდება და ნახოთ შემდეგი პროცესისთვის როგორი იქნება სწორედ ამასთან დაკავშირებით მიმართა შალვა ხაჭაპურიძე მოსამართლეს რა შეხება ეზოში შეკრებილ ადამიანებს აქტრაციულად სასამართლო პროცესის პარალელურად არიან მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერები შეკრებილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები რიგითი მოქალაქეები რომლებიც ფიქრობენ რომ მესამე პრეზიდენტი სასწრაფოდ უნდა გადაიყვანონ უცხოეთში სამკურნალოდ იმისთვის რომ ფატალური შედეგი არ დადგეს პოლიტიკოსები პირდაპირ ამბობენ რომ აუცილებელია რომ ძალიან სწრაფად წარიმართოს სასამართლო პროცესები დაჩქარებულ ვადებში და მისცენ მიხელ სააკაშვილს უცხოეთში მკურნალობის და გადარჩენის უფლება Ulidre, ძალიან მძიმეა მიხელ სააკაშვილი ჯანმრთელობის ძვირი ძალიან ცუდია და ჩვენ ეს ძალიან კარგად გვესმის თუ რამდენად მძიმე არის ყველასთვის და მათ შორის პირველ რიგში რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნისთვის და მიხელ სააკაშვილისთვის ეს გაწევა ნუ ხელისუფლება მაინც ამ ხას აგრძელებს ის ხელისუფლება ჯუტად ცდილობს რაღაცნაირად ყველანაირად კიდე უფრო დაამძიმოს ვითარება და ჩვენს ამ ვითარებაში ჩვენც მოგვიწევს უფრო კომედიტები გავხდეთ და ეს კომედიტობა პირველ რიგში რა თქმა უნდა გვიწევს კიდე უფრო მეტ აქტიურობს საერთაშორისო ფლანგზე და ასევე ქვეყნის შიგნით ზადარიან რომ გაწირონ ადამიანის სიცოცხლე და ამ შემთხვევაში შური ძიების მოტივით მხოლოდ და მხოლოდ და იმ შურისძიებისა რომელიც შურისძიებაც არის ქვეყნის მიმართაც და არა მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის მიმართ ნებისმიერი ადამიანი გამოასალმონ სიცოცხლეს და ეს არის ცუდი და ამიტომ ხა სასამართლოს და დღეს აქ მოსამართლე რას ისაუბრებს პროკურორი რას ისაუბრებს ეს ხომ სამართალთან არაფერ კავშირში არ არის ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესი მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეს პოლიტიკური პროცესი მივა იმ წერტილამდე რომ მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლე უნდა გადარჩეს წელავენ პროცესებს ისინი რომ მიშაბს გომარეობა არის უმძიმესი და აი ამ ფორმალური პროცედურების გაწელვით აი ამ შუალედში თუ რამე მოხდება მაშინ იტყვიან რომ აი სასამართლოს ველოდებოდით არა მეგობრებო სასამართლო გონირული გადაწყვეტილება უნდა იყოს გონირულ დროში მე თავიდან ბოლომდე პირდაპირ სრული პასუხისმგებლობა ვიტყვაცხადებ რომ ჩვენი პასიურობა არის დამღუპველი მათ შორის ერთიან ნაციონალურ მოძრაობის რა თქმა უნდა იმიტომ რომ ქართული ოცნება არავითარ შემთხვევაში და ბიძინა ივანიშვილი არ დათმობს მიხელ სააკაშვილს თუ ის არ შეწუხდა და თუ ის არ ვაიძულეთ ჩვენ რომ გქონდეს ნამდვილი სამართლიანი სასამართლო ქვეყანაში დღესვე დარბაშივე მიიღებდა დღევანდელ სტომაზევე გადაწყვეტილებას მოსამართლე რომ სააკაშვილი გადაყვანილი იქნა სამკურნალოდ. რას ველოდებით? აი მართლა მოსამართლესაც ვიკითხები, აი ეს გაჭიანურება ამ პროცესების რას ველოდებით, რომ იქნება ვერ გაუძლოს ორგანიზმმა და ეს პრობლემა ბჭყალებში სააკაშვილის სახით თავისით მოგვარდეს. მართლა მაინც მაინტერესებს რა თუნდა ამდენი დრო ოთართოიძე იკითხება, როგორც გითხარით ახლა სასამართლოში და მის გარდა ცენტრ ემპათიას კიდევ რამდენიმე ექსპერტი გამოიკითხება, ის ექსპერტები, რომლებიც მონაწილეობდნენ დასკვნის მომზადებაში და ასევე როგორც შალვა ხაჭაპურიძემ თქვა, თუ მოესწრება და იქნება შესაძლებლობა დღეს გეგმავენ კლინიკა ვივამედის ერთ-ერთი ექთნის გამოკითხვას იმ მედის, რომელიც უშუალოდ კავშირშია მიხეილ სააკაშვილთან, თუმცა ეს ზუსტად არიციან, რადგან გააჩნია როგორ მოასწრებენ დროში. რაც შეეხება ვადებს დღეს შალვა
Ava Khachapuri de misiți tcuaram, isini, kidevertal mouto de ben, dres, mosta martles, rodesat, chanișno, șemdec procesebs, Gheorghe Areoderam, daci care bu, vadepși, miholebi chanișno, procesebi, radgan sa ești tot nișnova, vania, ovelițu, tiahla, Mihail Saakashulistus. Oficialuri Tbilisis de Kremlis politicuri reveransi da oficialuri Kievis poziția. Ucrainii s-agreau utrebași Irakli Kobachidis Gans Hadebas, Tbilisa de Moscov Shoris, Prenebis Afganis, Sehab, politicuri Muhtloba Sutsodeben, Oleg Dikolenko Stkvetin Ponzeruț, ocupanti Kwerana, Ucraine Lebis Ganat Gurebas, Stilops, Helisuplebis poziția Ecine Armdegeba, Sakartolosa da Ucraina Shoris, Strategul Urtiertobas. Nino Sam Kurashuli Mushi. Temaze, da, storet izganak zob saubarz gismetrina. De aș, kartul i-o cnebat găs tău simertlep să amt kisebenor marak nisheloba istu vinira gans xadebaz gărgatep să aktuariari istu rogor iqenep să am gans xadebaz șemdeg opozicia tumca rașu așe aris Lavrovis gans xadebaz tan an Ukraini stagare osakmeta sa ministros tan opozicia is gans xadebaz bie dres uga kartul i-o cnebis armomad genelt agar dau konkrete bie. Martoli partia rogor sa bolori dres gan malubashi dres ati meorebs rom tu prene bis aht gen მოხდება რუსეთის მხრიდან ეს ყველაფერი ძალიან კარგი იქნება და ამას მხოლოდ და მხოლოდ მიესალმებიან რაც შეეხება ოპოზიციას ოპოზიცია ამბობს რომ ძალიან სამწუხაროა როდესაც ხელისუფლება დგამს ისეთ ნაბიჯებს რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს დაუკვირდით იმას თუ ვის წისქვილზე ასხავს ეს განცხადებები წყალს და როგორ წესი ეს არის სწორედ რადიკალური ოპოზიციური ძალა რომელიც მაქსიმალურად ცდილობს ყოველთვის გააკეთოს ამისთვის რომ ხელისუფლებას ტალახი ესროლოს ჩერქემიცხოს და რაღაცა ნელოთაში დაიჭიროს შავი კატა სადაც არ არის რეალურად თუ კი მილიონობით ქართველის მოძრაობა ტრანსპორტირება შემსუბუქდება ასეთ გადაწყვეტილებებით ეს რა თქმა უნდა არის კარგი მაგრამ ეს არანაირ ზეგავლენას ქართულ საგარეო პოლიტიკურ სპექტზე რა თქმა უნდა არ ახდენს და ვერ ახდენს და ვერც მოახდენს ჩვენ გვაგოჩინა ჩვენი პრინციპული პრაგმატული და პრინციპული დამოკიდებულება ჩვენი ჩრდილოელი მეზობლის მიმართ ფაქტიურად რუპორები ყავს ბიძინა ივანეშვილს ხან ხელისუფლების წარმომადგენლები და ხან ჭყალებში ვითომ რაღაცა განდეგილები რომლებიც პირდაპირ ამ საქმისთვის ყავს შექმნილი ეს ორგანიზაცია მაგალითად ეს სამოქალაქო რა ვიცი მოძრაობა თუ რა დაარქვეს ვერც ვიხსენებ ვითომ რომ არეთან ხმებიან ხშირ შემთხვევაში ხელისუფლების აზრებს რომ ეს ადამიანები იმისთვის არიან რომ სწორედ რუსეთის და უკრაინის ომთან დაკავშირებით საქართველოს დამაზიანებელი განცხადებები აკეთონ 2008 წელს წარმოგიდგენიათ უკრაინის პრეზიდენტი ნაცვლად თბილისში ჩამოსვლისთან არჩენილი იყო კიევში იუშენკოს გულისხმობ და პუტინის მადლობებისთვის მადლობით ეპასუხა. აი ესეთი მავნებელი ხალხი ყავს. მეტი რა უნდა მოგთქვა, თქვენ გონიათ რომ FSB-ს და რუსეთის აგენტობა და რუსეთის წარმომადგენლობა ნიშნავს რომ კობახიძეს დაინახავთ FSB-ს მაისურით ჩაცმულს. ესეთი რამ არ მოხდება. Unde mi analizi unde găvăcete, tu ne dau picte, rătăm xte barom, muncitor vart ters, rătăm teri găcheps, dar megobari găvne băsă odurs. Dar este nătcai, nu dau picte, dicne martla aras orizet mi-o dui vartă, chiar și supleba, am să câte pșegne bula, te sară de ștob. Cât armoi dinet, otne bise aromat genle bie, matșoris batonic alătze, se ghiat gău bne bian, roaseti da iseti Europa arundat, da am dros, cu sau prebian, prene bise aghet genaze, ramdenat, gamarte bula. Da storia mati azrit. Ce să vam sad nu rad cuma unda kitkus nishani, kitkus nishani pe origin deba. Magram kide vart fel, ce sunt tavari, sa kit hiari si srom, mișnolovani si chiar si vin me pe hicemu, a mancani tu spasa șoale, bit mișnolovani ar si srom, ar se bobdes, concret uli dam kacri sau izo regimi, musa ptu obis riscă biza sa zlovod, romelic ruset iscanom din areu. Scăpăsi prorusului ritorica ar modis tânxodrăși în strategiuli partnerului urtirtoba bisponze romelit Sakartolos da Ucraina șoris arsebos. Sesarisis gans xadeba romelit gaaketa Ucrainis sagare osakmeta sa ministros armomad genelma Oleg Nikolenkom gans xadeba gartsala socialur kselshi da is gamoexmaura Sergei Lavrovis da shemdeg uke kartuli otsnebis mkhridan gaaketebul gans xadebebs prenebis aghgenastan dakavshirebit da aseve imastan dakavshirebit rom rodesats Lavrovma shiako Sakartolos khelisupleba imis gamo rom ქართული ოცნება არ უერთდება დასავლურ სანქციებს.
Tbilisi da Moscova sulian reveransebs Rusetis mier kartveli khalkhis tinaagmdek chadenili da ushjeli danashaulebisa da sakartvelos territoriis natsilis okupatsiis fonze. Miwichnebs rom zgavsi prorusuli ritorika ar modis tankvedrashi sakartvelosa da Ukrainis shoris arsebul megobrul da strategiul urtiertavebtan da etsinaagmdegeba sakartvelos kurs Eurokavshiris tsevrobisken. Ukraina orive rogor sakhelisuflebo aseve khalkhis doneze qoveltvis idga sakartvelos mkhardamkhar. Ganzakutrebit misi istoriis ubneles periodchi. Ukrainisadmi kmeditis solidarobis ararse საქართველოს ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან იმ ფონზე, როდესაც რუსეთი ცდილობს უკრაინელი ხალხი გაანადგუროს გენოციდურ ომში, პოლიტიკური მუხთლობაა. Ორი დღის წინ მოსკოვიდან სერგეი ლავროვმა გააკეთა განცხადება საგანგებო პრესკონფერენციაზე, სადაც შეკითხვა საქართველოსთან დაკავშირებით დასვა პრორუსულმა ალტინფომ და სადაც სერგეი ლავროვმა საკმაოდ ვრცლად ისაუბრა საქართველოსთან მიმართებით. მან ქართული ოცნება შეაქო, მადლობა გადაუხადა დასავლურ სანქციებს, რომ არ უერთდებიან, და მეორეს მხრივ თქვა ისიც, რომ ფრენების აღდგენა სავარაუდოდ უახლოეს პერიოდში მოხდება. Madloba, Nino Sanqurashvili saubrobda pirdapir eterši. Germaniaši Ramštajnis sahaero bazaze 50-amde koqnis tavdatsvis ministri sheikribeba da Ukrainis mkhardaçeris sakitxebs ganixilas. Gaagzamis tu ara Germania sabrdzolo tankebs Leopardebs Ukrainashi shekhodrad Tbilisis droi daakhlobit 1 saatshi daizqeba. Tsnobeli xteba aseve rom sheertebulma shtatebma Ukrainistvis 2 miliardi dollaris ghirebulebis samkhadro dakhmarebis akhali paketi da amtkitsa. Pentagonis informatsiit Ukrainas uakhlos dghebshi ასობით ჯავშან მანქანა საჰაერო თავდაცვის სისტემები და რაკეტები გადაეცემა. Ჩვენი თავდაცვის გასაძლიერებლად დღეს პარტნიორებმა რამდენიმე ძალიან ძლიერი გადაწყვეტილება მიიღეს. ახლა ვემზადებით რამშტაინისთვის, ველით კიდევ უფრო მეტ ძლიერ გადაწყვეტილებას. ასევე ველოდებით სამხედრო დახმარების პაკეტს შეერთებული შტატებიდან. მადლობა ყველას, ვინც იცავს მშვიდობას ჩვენთან ერთად. დიდება ჩვენს ყველა მებრძოლს, რომლებიც გვაჩვენებენ გამძლეობას და აძლევენ უკრაინას იმ შედეგს, რაც გვაქვს. დიდება ყველას, ვინც იბრძვის ჩვენი გამარჯვებისთვის. დიდება უკრაინას. Dar am devenit ucim tavarze, da, e treba, șeni, șuatre, gadece mi s-am conem, mi e salme, birom le bici, tavat, gagot, snoben, treba de li gadece mi s-a nus, moge salme, bici, da, moge salme, bici, moge salme, bici, moge salme, bici, mi e salme, bici, moge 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 salme, Umulat movițuiesc, misi colegebi, rugăci, tanami drovi, se arsul și misi colegebi, da megobrebi. Când se inspiră în atelșii, gen na dirașul la temru, da uita, ieșem u guertebien, ieșem na ieșem u guertebien, ma ce se viscoera, da mi-era pse pașul, no digot, ate și uli, chartit cu coleba, calbato, in nani bregot, da. Când se inspiră la sucos, o puni jarete, ieșem u guerteba, salin s-a interesat, da mogone bebi sau se terigol de bam, tu-mi da golotit. Dar ce sunt tavarze, da, lodet, șen și uatre, sa se tico ahali, am bebi, am drojit, sunt tavari, da, pe deter și sam sad de dabru. Deba drobit.